საღამოშვიდობისაც მადლობთ, რომ გვიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებთ. საარჩევნო საქართველოში საკაბელო ოპერატორებს საკუთარ ქსელში ყველა ტელეარხის ჩართვის ვალდებულება ექნებათ. რამდენიმე თვიანი კამპანია, რომლის მიზანიც საქართველოში ეგრეთ წოდებული must carry-სა და must offer-ის პრინციპების შემოღება იყო, დღეს ნაწილობრივი გამარჯვებით დასრულდა. მართველი პარტია სამოქალაქო საზოგადოებისა და მედია ორგანიზაციების მოთხოვნას დათანხმდა, თუმცა როგორც თქვით, მხოლოდ ნაწილობრივ. საკაბელო კომპანიებს ყველა ტელემაუწყებლობის ტრანზიტის ვალდებულება მხოლოდ წინა საარჩევნოდ ექნებათ. მატრიცაში გაზეთ რეზონანსის მთავარი რედაქტორი ლაშა ტუგუში და სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარი. ლაშა, ნინო, საღამოშვიდობისა, მადლობა მოგზაურობისთვის. ნაწილობრივი გამარჯვება, როგორც მოთქვი თუ შემეწინააღმდეგები და ეს გამარჯვება. Мы ვფიქრობ, რომ ის განცხადება, რაც გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემ, ეს არის ნამდვილად ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი და ვიტყოდი, რომ არის ალბათ გამარჯვება მთელი სამოქალაქო საზოგადოების, არასამთავრობო სექტორის, მედიის და მოქალაქეების, რომლებიც გვიჭერდნენ მხარს, იმიტომ რომ კანონპროექტის არსირად შევიტანეთ და სულისკვეთებაც იყო ის, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ამომრჩეველი ყოფილიყო მაქსიმალურად ინფორმირებული და მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ინიციატივით ხოლო წინა საარჩევნო პერიოდში მოქმედებს ეს პრინციპები, მაინც თვლით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რაც ხელშეუწყობს პლურალისტულ მედია გარემოს და ამომრჩევლის უფრო მეტად ინფორმირებულ არჩევანს. ამიტომ მე პოზიტიურად შევაფასებდი ძალიან ამ გადაწყვეტილებას. ძალიან დიპლომატიურია ყოველთვის. არჭერის ყველა ხიზა წავს და იტოვებს ხოლმე თქვა მოლაპარაკების გაგზავნას. ლაშა, თქვენს ფიქრობთ, რომ ეს გამარჯვება? Არა, მე ვთვლი, რომ პოზიცია მნიშვნელოვანია, წინ გადაგმული ნაბიჯია, თქო, დღეს არაერთი საუნიშნე, თუმცა უნდა ვნახოთ ტექსტი, იმიტომ რომ ზეპირად ეს არის ის პრინციპი, რაც სასაც ჩვენ თავაზობდით აქამდე, რომ ყველა საერთო მაუწყებელი, ყველა ტელევიზია იყოს ყველა ოჯახში. ეს გამოიმეორა პარლამენტის თავმჯდომარემ, დაახლოებით ესეთ ტექსტი თქვა, მაგრამ ყველა რას ნიშნავს რა პირობით როლი ისაა. ხო, უბრალოდ კაცრი დეფინიციები საჭიროა, რაც ხო თქვა, კანონს ხდება. მე მაინტერესებს ქაღალზე დაწერილი, სანამ მივალთ იქამდე, რაზე შეიძლება იყოს აპარაკი, მე მაინტერესებს გუშინ ჯერ კიდევ უმრავლესობის პოზიცია იყო ძალიან ხისტი. იყო ხისტი კი. ისინი ამბობდნენ, რომ არავითარ შემთხვევაში ეს იქნება კერძო ბიზნესში ჩარევა, სხვა არგუმენტები ჰქონდათ, უბრალოდ ეს იყო მაინც მე ძირითადი არგუმენტი. დღესაც თქვა სხვა შეეს ეგრო კერძო ბიზნესში ჩარევა, რაღაც პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ახსენა კერძო ბიზნესი. თუმცა თქვა, რომ არჩევნების პერიოდი მნიშვნელოვანია და აქ შეიძლება დაწესდეს შეზღუდვებიო და ასევე ახსენა უფასო პოლიტიკური რეკლამაც, რაც პრინციპში სწორი შეფასება, უფასო პოლიტიკურ რეკლამას თუ უდგენ ტელევიზიას, ესე იგი ეს ბიზნესი ერევი. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ის დღევანდელი კანონი არასაარჩევნო პერიოდში წერევა მედია ბიზნესში, კანონიერად მაგალითად ბადის განსაზღვრისას იქ არის განსაზღვრული რამდენი ხნით შემდეგ შეიძლება გაწყვიტო, რამდენი წუთი შეიძლება და ამ არსებობს უამრავი რეგულაციები ტელევიზიებისთვის, თქვათ ენის თვალსაზრისითაც და სხვადასხვა თვალსაზრისითაც, ასე რომ ეს არ არის ესეთ ჩვეულებრივი ბიზნესი და ამიტომ ესეთი მიდგომები მე სწორი არ არის. როგორ გონია, რატომ შეიცვალა ეს პოზიცია? ძალიან ბევრი ადამიანი ვიცით, ლიმიტი აქვს განსაზღვრული მათ. საუბარი იყო, რომ ეს არის რაღაც გუშინდელი ქმედებების, ეხლა ანტიქმედება. ერთის ხრივ მათ დაიწყეს რეგულატივიზე შეტევა, რომელიც აღმული იქნა როგორც თავისუფალ მედიაზე შეტევა ბევრის მხრიდან, პროკურატურის მხრიდან არ არის. მაშინ დავასრულებ ამ პასუხს, თუ შეიძლება. ესე იგი, ჩემი აზრით ლიმიტი არსებობს ნეგატიური თვალსაზრისითაც ხელისუფლებას, როგორი ხელისუფლებაც არ უნდა იყოს, ყოველას აქვს საკუთარი, ასე ვთქვათ, რესურსი. ეს ბრძოლა თუ ასე თქვა დისკუსია, რა ვიცი, ჭიდაობა, რაც გინდათ ის დავარქვათ, მიმდინარეობს უკვე საკმაოდ დიდი ხანია და მე ვიცი, რომ ბევრს ჰქონდა ეგეთი მოსაზრებები, რომ ბოლოს და ბოლოს დანებდებიან, ეს ხალხი დაიღლება ქარის დისკულებთან ბრძოლა და რაღაც და რაღაც და ამ დროს მოხდა საპირისპირო, რამ დაწოლა მუშაობა, ასე თქვა, შრომა გაიზარდა, ტემპი გაიზარდა, ინტენსივობა გაიზარდა და დღითი დღე ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი აქტორი, მეტი მონაწილე ერთვებოდა ამ ბრძოლაში. თუ ორი წლის წინ ეს 2-3 კაცი იყო,
დღეს არის ძალიან ბევრი, მათ შორის დაემატა საერთაშორისო ფაქტორი და ეს ფაქტორი თითქმის ძლიერდებოდა, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების, თქვა, სახელმწიფო დეპარტამენტის პირველი პირიდან მოყოლებული, რა ვიცი, ხა ევროპული დელეგაციები აპირებენ ჩამოსვლას და ჩვენ ვიცით, რომ მათ დღის წესრიგშიც არის ეს თემა. ასევე თვითონ პარტიები, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, დააკვირდით, ყველა პარტია მოაწერა ხელი განცხადებას, რომ მიიღონ ეს კანონი პარლამენტში. ერთადერთი პარტია ნაციონალური მოძრაობის გარდა ყველა აწერდა. ამის გარდა მოსახლეობა, ეხა ხელმოწერების შეგროვებას ვიწყებდით, ხალხი ეხა გაიკვირდება და ნუ ადრე ფეხბურთზე რო ლაპარაკობდნენ ხოლმე, იმან ეს გვარები და ეს პინტი გააკეთე, ეს პინტი დღეს ისეთი უცნაური სიტუაციებია, ტაქსისტები, თქვათ, დედების და ამის ბებიების ასაკის ადამიანებიც ლაპარაკობენ მასკერიზე. იმდენად ეს ვერის პარში შეიქმნა. ხო, რა თქმა უნდა, ნუ არ ვიცი, ხა შეიძლება, ხო, ჯგუფი შეიქმნა და პარტია შეიქმნა ესეთ სახელწოდების, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ყოველდღიურად იზრდებოდა მოსახლეობაში. ეს შენგეხებას ფორმატმაც ძალიან გაამართლა სხვათაშორის, იმიტომ რომ აქ შეიკრიბა დიდი რესურსი ადამიანების. რა ვიცი, მე აქიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ხელისუფლება გადადგა ეს ნაბიჯი, აი სწორედ კიდე გამომდინარე, რომ ესეთი რეალობა შეიქმნა დღეს ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ სწორი ნაბიჯია, უბრალოდ ვიზა კიდევ ერთს რომ ნახოთ ბოლოს რა არის ქაღალდზე, იმიტომ რომ პრინციპულად სიტყვები სწორია, მაგრამ ქაღალდი არის, ხო, მთავარი, ასე თქვა. ნინო, თვითონ როდესაც საუბრობ წინა საარჩევნო პერიოდზე, საქართველოს კანონმდებლობაში არის ეს განსაზღვრული, რას ნიშნავს წინა პერიოდი, ხო? ეს არის არჩევნების გამოცხადების დღიდან დაწყებული, ვიდრე არ გამოცხადდება არჩევნების შედეგები, თორსტები ესე არის ფორმულირებული დაახლოებით. თუმცა იგივე, თქვა, საერთაშორისო ორგანიზაციები, თქვა, ქვენი ორგანიზაციები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ხშირად ამბობენ, რომ წინა საარჩევნო პერიოდი არ არის მარტო ის პერიოდი, რაც კანონში წერია, ეხლა წინა საარჩევნო პერიოდია რეალურად. ხო, არ ჯობდა, რომ მაინც, თქო, რადგან დათმობა იყო, ბარე მოეცათ და ყოფილიყო დღეიდან, ხვალიდან, ზეგიდან, ან უფრო დიდი პერიოდი მოეცათ. ეს შეზღუდვა რაღაცას ხო არ გულისხმობს? ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა მოვეკიდოთ ხოლმე ხელისუფლების დათმობებს, ხო? იშვიათად გვითხოვს ხელისუფლება რაღაცას და ყოველთვის რაღაცას იტოვებს. რამე საფრთხე ხო არ არის? ყოველ შემთხვევაში განცხადებაში არ თქმულა ნამდვილად ფრაზა, რომ ეს პრინციპი იმუშავებს ოფიციალურ წინა საარჩევნო პერიოდში. ეს დაზუსტა ნუზარ ციკლაურმა საღამოს. შესაძლებელია, თუმცა მაინც დაველოდებით, როგორც ლაშამ თქვა, რა იქნება თვითონ დოკუმენტში ჩაწერილი. სავარაუდოდ, როგორც ვარაუდობთ, არჩევნები იქნება ალბათ ოქტომბრის ყოველ შემთხვევაში პირველ ნახევარში, აქედან გამომდინარე სავალდებულო წესით აღნიშნული პრინციპი იმოქმედებს აგვისტოს პირველი ნახევრიდან. რეალურად დარჩა 8 ნახევარი, ალბათ დაახლოებით, ну, რამოდენიმე კვირა მაქსიმუმ იქნება საჭირო, რომ ეს კანონპროექტი, თქვათ, ინიცირებული იქნას პარლამენტში, სამი მოსმენით მიღებული იქნას, თქვათ, პრეზიდენტმა ხელი მოაწეროს და შემდეგ ალბათ ერთი კვირა მაინც ჭირდებათ მინიმუმ საკაპელო ოპერატორებს, რომ, თქვათ, ეს ჩასვან შესაბამისი ტელევიზიებით ამიანთ მომსახურების სფეროში. ამიტომ გარკვეულ პერიოდს ეს პროცესი ისედაც მოიცავს და იმ შემთხვევაშიც კი, ალბათ, თუ ეს ოქტომბრი ბოდიში აგვისტოს პირველი ნახევრიდან დაიწყება, რა თქმა უნდა, უმჯობესი ივლისში დაიწყოს, იმიტომ რომ ყოველი დღე ჩვენ ხედავთ, რომ ყოველ დღე ხდება რაღაცა მნიშვნელოვანი და სამწუხაროდ რაღაც უფრო მეტად იცაბება ეს პოლიტიკური სიტუაცია და რეალურად აი ამ სიტუაციის განმოხტვის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ის, რომ მრავალმხრივი ინფორმაცია მიეწოდოს საზოგადოებას და ანუ ეს პოლიტიკურ, ესე ვთქვა, უღელი გადავიდეს პოლიტიკურ თოქ-შოუებში და ტელევიზიებში. ამიტომ თუ ეს იქნება მაინც ოფიციალურ წინა საარჩევნო პერიოდში, ნუ ბევრი დრო მაინც არ დაგვრჩენია და მაინც იმას რომ არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ჯობია რომ იყოს. ლაშა, რას მისცემს რეალურად მოსახლეობას ამ პრინციპის განმარტება? ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპია, მიცემს იმას, რომ მოსახლეობას ექნება საშუალება უყუროს ყველა არხს. ანუ ის ფუფუნება, რომელიც აქვს, თქვა, თბილისელების ნიშნულ ნაწილს, არა ყველას, ნიშნულ ნაწილს ექნება რაიონებშიც იგივე შესაძლებლობები და თუ დააკვირდებით პოლიტიკური კულტურა, რა ვიცი, ყველაფერი, ნუ ინფორმაცია არის საფუძველი განვითარების, თუ არ თუ გინდა პროგრესი განვითარება, უნდა კონდეს ინფორმაცია და უნდა ეს ინფორმაცია, პოლიტიკური ინფორმაცია უნდა იყოს დისკუსიის ფორმატში, ანუ შეჯიბრი უნდა არსებობდეს. მითუმეტეს ხა არჩევნები შეჯიბრის გარეშე არ ახლა დღეს იყო თამაში ცალკარში, ხო? ამიტომ ეს პრინციპი გააზრდის სივრცეს დაფარვისა. რა თქმა უნდა, კიდე არსებობს სხვა
სოფლებში და ესე ვთქვათ არა მჭიდრო დასახლებულ ადგილებში იქ ანტენები არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ყველა პრაქტიკულად ყველა დიდ ადმინისტრაციულ ცენტრში თუ ქალაქში არის დასახლებულ პუნქტში არის საკაბელო არხები და ეს ნიშნავს იმას, რომ თუ გავრეალურად შესწავლილი სად არის და სად არ არის. Ну, მე შემიძლია გითხრათ, რომ პრაქტიკულად ყველა ქალაქში არის საკაბელო არხი, ну, დაწყებული ბათუმიდან, ქუთაისი, ქობულეთი, კახეთში, ну, ყველგან არის ეს. როგორ არა? იყო საუბარი, რომ მაგალითად დაახლოებით ვიცით რიცხვიც, ну, ეს რამდენია, საკმაოდ დიდი რიცხვია რა, მე მინდა გითხრათ და ეს არის კარგი, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია, ინფორმაციაზე მონოპოლია თბილისელებს, ასე ვთქვათ, არ ექნებათ. კარგია, რომ თბილისში იყო ასე შესაძლებლობა, რომ უყურონ ყველა არხს, მაგრამ ძალიან ცუდაა სხვაგან არის. დღეს რა თქმა უნდა, წარმოიდგინეთ, რომ დაახლოებით იგივე რაოდენობის საკაბელო არხები არის რეგიონებში, რაც არის თბილისში. თბილისში პრაქტიკულად ყველგან არის ჩართული, გარდა ნუ 2-3-ისა. და რეგიონებში არსად არ არის ჩართული. და დაახლოებით თანაბარი ცოტა მეტი მოსახლეობაა, ხო, რეგიონებში, ვიდრე თბილისში. და წარმოიდგინეთ, იქ საერთოდ ვერ უყურებდნენ ვერც მეცხრე არხს, ვერც მაესტროს და ვერც კავკასიას. Ну, ახლა კავკასიაზე მაინტერესებს ზუსტად, ნინო, იქნება თქვენ ისე პასუხი ალაშამიწების. იყო საუბარი, რომ კავკასიას აქვს ლიცენზია მხოლოდ თბილისზე მაუწყებლობის და შესაბამისად ეს შეიძლება თქვა გახდეს, ну, იურიდიული საბაბი, ესე თქვა, იმისთვის, რომ მასზე ეს პრინციპი არ გავრცელდეს. მე მისთვის რომ დოკუმენტის არარსებობაში რთულია ამაზე საუბარი, მაგრამ ისე იდეაში ჩვენი თქვა ინიციატივა მასკერისა გულისხმობდა იმას, რომ მასკერის პრინციპი გავრცელებულიყო საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელეარხებზე. აქედან გამდინარე, კავკასია არის ესეთი მაუწყებელი და დღეს ორჯერ გააკეთა თორჩტები ხაზგასმა პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ ეს პრინციპი იმოქმედებს ყველა ტელევიზიაზე. ამიტომ მოლოდინი არის, რომ კავკასიაც მოექცევა ამ რეგულაციების ქვეშ. გარდა ამისა, თავად კავკასიად რახან საუბარია იმაზე, რომ ეს არის წინასაარჩევნო პერიოდი და წინასაარჩევნო მიზნებიდან გამომდინარე კეთდება სახელმწიფო სხვიდან ეს ნაბიჯი. ვფიქრობ, რომ კავკასია ძალიან მნიშვნელოვანი ტელევიზია ამ ხრივ, იქ არის თოქ-შოუები, საკმაოდ დაბალანსებული ნიუსები, ეს მონიტორინგის შედეგები. ამიტომ ვფიქრობ, რომ თუ ხელისუფლება თქვა ამ ნაბიჯზე წავა, ეს იქნება ძალიან სწორი ნაბიჯი, რომ ასევე კავკასია შეეძლოს მთელი საქართველოს საკაბელო ოპერატორების მეშვეობით. ყოველ შემთხვევაში თქვენ ითხოვთ, რომ კავკასია ისიც რა არის, ну, რა თქმა უნდა, ეხლა ამ თამაშის გარეთ კავკასიის დატოვება, ну, ახლა უხარხულია რა, ყველაფერს თავი დავაბრუნებთ, იმიტომ რომ დიდი ხნის ტელევიზია არის. ну, ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს და არ იქნებოდა არც ლოგიკური, არც მორალურად გამართული, არც სწორი, არც პოლიტიკურად, არანაირად არ იქნება სწორი, რომ კავკასია გარეთ დარჩეს აი ამ ასე ვთქვათ სისტემიდან. რაც თქვენ კითხვა დასვით, ბუნებრივია ჩვენ გვესმის ეს და ну, ამაშიც არის ლოგიკა, მაგრამ უფრო დიდი ლოგიკა არის თუ ჩვენ განსაკუთრებით ვამბობთ, რომ მე ვეთანხმები ნინოს, რომ ეს არჩევნებთან არის მიბული, მაშინ არ შეიძლება, უხარხულია მართლა, რომ კავკასია გარეთ დავტოთ. ამიტომ უნდა მოვნახოთ ფორმულა, თუ რაიმე დამატება საჭირო იმისათვის, რომ ვიმეორებ, კავკასია მაესტრო, მეცხრე არხი იყოს ხელმისაწვდომი ყველასთვის, სადაც არის საკაბელო ტელევიზია. ლაშა, საუბარი იყო იმაზე, რომ იწყებოდა ხელმოწერების შეგროვება. ეხლა პარლამენტის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ, ну, ნაწილობრივ მოდი ეს ტერმინი ვეხმაროთ, თანახმაა პარლამენტი მიიღოს ეს ინიციატივა. ვაგრძელებ თუ არა ხელმოწერების შეგროვება? ეცეთ რა არის, მე მგონი თადარიგი სწორედ არის ჩვენი მხრიდან დაჭერილი, ის რომ დავიწყეთ უკვე ზრუნვა და ჩვენ ერთი მხრივ მივესალმები ცხადია იმას, რაც დღეს ითქვა, რომ ასე ბოლოს და ბოლოს გადმოიდგა ეს ნაბიჯი, მაგრამ ავიცი, ახლა ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ ჩვენ მზად და აქედან გამომდინარე, მე არ მინდა ახლა პესიმისტური პროგნოზების კეთება, როდესაც დიდი ნაწილი აკეთებდა, მაშინ ვამბობდი, რომ ჩვენ ამას მივიღებთ. ეს ღიადაც კი იქნა დაფიქსირებული ეს პოზიცია და ჩვენ აი ეს შენგეხებას პარლებში ვინც ვიყავით, ვიყავით ოპტიმისტურად განწყობილები, მაგრამ ეს გზა მე თვლი რომ მაინც ღიაა, ვიდრე ჩვენ დოკუმენტს არ ვნახავთ და იმედი მაქვს, რომ ეს ასე ვთქვათ პროცესი იქნება კონსტრუქციული და ასე ვთქვათ ჩვენ შევჯერდებით, თუმცა არ უთქვამს პარლამენტს, თავმჯდომარეს არ უთქვამს, რომ ის საზოგადოებრივი ორგანიზაციებთან ერთად
სიტყვად გაივლის ამ ანთქვა რომ რაღაცა ინიციატივა აქვს. Ну, კი ბატონო, აქვს და აქვს, მაგრამ იმედი მაქვს რომ ეს დოკუმენტი იქნება ისეთი, რომელიც მართლა მაყოფილს დატოვებს და თამაშის წესებს დაადგენს ისეც, რაც ნორმალური და მისაღები იქნება. აი თუ დააკვირდით დღეს ჩვენი რეაქცია, ხო, მუდმივად ვაკრიტიკებთ, ხო, იმიტომ რომ მართლა ბევრი რამე არ არის ისე როგორც საჭირო, მაგრამ ამ სიტუაციაში ზოგი ფრთხილად, ზოგი არა ფრთხილად, მაგრამ ის ადამიანებმა ძალიან ზაფრად აკრიტიკებენ, მათაც კი შეაფასეს პოზიტიურად. მე ხა წავიკითხე ბატონი ივანიშვილის განცხადება IPN-ზე, ისიც მიესალმა, ასე თქვა, ყველაზე ასე თქვა შემთხვევაში მკვეთრი და აი რა რთულ ვითარებაშია, ხო, ივანიშვილი ხელისუფლების მხრიდან, ხო, რამდენად რთულ სიტუაცია, მანაც კი პოზიტიურად შეაფასა. რატომ? იმიტომ რომ გასაგებია რა, გონივრული მიდგომა ეს და ამიტომ ფიქრობ რომ აი ესეთი სულისკვეთება იქნება, იმიტომ რომ ეს არ ჭირდება არც ნინოს მარტო, არც ბატონ ბიძინას, არც ბატონ დავითს და არა, ეს მართლა ქვეყანას ჭირდება და ეს არის საკითხი, სადაც მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა მივახციოთ კონსენსუსი. ნინო, ეს შეგეხება სხვა სხვა ინიციატივებიც. საუბარი არის არჩევნო კოდექსზე, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო არჩევნების სრულფასოვანი ჩატარებისთვის, ხო, სამართლიანი ჩატარებისთვის. იმ ინიციატივებთან დაკავშირებით რა ხდება, რამდენად არის იქ რაღაც გარღვევა, ესე ვთქვი. ჩვენ მოლაპარაკებები, ესე ვთქვა, პირველ ეტაპზე ქონდა პრაქტიკულად დანარჩენ საკითხებთან უმრავლესობასთან დაკავშირებით მიღწეული შეთანხმება, ანუ მართველი პარტიის მხრიდან არ წამოსულა რაღაცა მკვეთრი უარყოფითი შეფასებები, ჩვენ დავინახეთ თითქოს ისინი მზადაც იყვნენ ამ საკითხების განხილვის დასაწყება, თუმცა შემდეგ მოგვიწია რაღაცა სტრატეგიის არჩევა, წინ წამოწევა იმ საკითხის, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი იქნებოდა ჩვენი კამპანიისთვის და ეს იყო სწორედ მასტქერის პრინციპი, ამიტომ აქცენტები და მთელი ყურადღება ჩვენი და მოლაპარაკების პროცესისაც გადავიდა ამ საკითხებზე და თითქოს და უკან დარჩა რაღაცნაირად ის საკითხები, რასაც რეალურად გარკვეული შეთანხმებებიც კი იყო მიღწეული. ამიტომ ალბათ იმ კვირიდან უკვე მას შემდეგ რაც თუ ცოტა დრო რჩებათ იმ კვირიდან პარლამენტში ცოტა დრო რჩებათ შეთანხმებით, მაგრამ ინიციატივები არსებობს უკვე, ესე ვთქვათ, საკანონმდებლო ინიციატივებს, საკანონმდებლო წინადადების ფორმით ფორმულირებული და ხელისუფლების ვთქვათ მხრიდან მზაობის შემთხვევაში, ანუ კანონპროექტს ვთქვათ სერიოზული დამუშავება არ ჭირდება, ანუ ტექსტი არსებობს და იმ შემთხვევაში თუ სურვილი იქნება ხელისუფლების, ანუ იმ კვირაში ჩვენ ალბათ მასტქერის საკითხებზეც შევხვდებით პარლამენტს. როდის უნდა გამოვიდეს ეს მასტქერის დოკუმენტი? ეს მე მგონი ბაქრაძეს არ დაუკონკრეტებია ვადა, თქვა იქნება ორშაბათ სამშაბათ. ალბათ არა, ნამდვილად არ იყო საუბარი, მაგრამ ველოდებით რომ იმ კვირის დასაწყისში დოკუმენტი უნდა იყოს. მით უმეტესო ჩვენი მხრიდან ეს დოკუმენტი მომზადებულია და ხელისუფლება შეუძლია იხმძღვანელოს ჩვენს მიერ მომზადებული კანონპროექტით და არ დაიწეროს თავიდან. იმიტომ რომ სულისკვეთება ყოველ შემთხვევაში ის, რაც ბატონმა დავით ბაქრაძემ განაცხადა, სწორედ ის არის ასახული ჩვენს კანონპროექტში, ამიტომ დიდი დრო ნამდვილად არ ჭირდება ინიციატივის დამუშავებას. ხა ჩვენ წარმოადგენთ პაკეტი წინადადებების, ერთი ნაწილი ეხებოდა მედიას, მეორე ნაწილი ეხებოდა პროცედურებს საარჩევნო, ასე თქვა, საარჩევნო კამპანიების პროცესში და ამ შემდეგ წინასაარჩევნო კამპანიასაც. ხა მედიის ნაწილში მე ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს ძალიან კარგი წინადადებები იყო და აი ამ შეხვედრების დროს ისინი ამბობდნენ რომ ნაწილი მისაღებია მათთვის, ნაწილი ასეთია, უნდა ვიმჟელოთ და არა კიდე ერთი ნაწილი რომ ის მიუღებელია და ეს მიუღებელი იყოს სწორედ მასკერი, მაგრამ ჩვენ თუ ამბობდით რომ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მასკერი შეიძლება გამოდგეს ახლა ლოკომოტივად, რომ ნუ ჩვენ თუ ამბობდით რომ იცი რა რა გამოვა რომ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ერთ-ერთი, ნუ თუ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არა ერთ-ერთი რომ მოვაცილოთ მასკერიზე, ვთქვათ ახლა უარი და დავთანხმდეთ იმ წინადადებებზე რომელიც ნუ გამოდევდა არა არასწორი, ეს ნიშნავს რომ დაანკმაყოფილდები რაღაცა პატარა თქვა ძვალით თუ რა ქვია, რაც შეიძლება ნამცეცი. თუმცა ამბობ რომ იქ მნიშვნელოვანი საკითხები იყო, ცხადია ესე დამცრობაც არის ამ თემების. ხა რა საკითხები ქონდა ჩვენ იქ? ჩვენ ამბობდით რომ ჩამოთვლეთ ხა რანჟირების პრინციპი თუ გამოვიყენოთ, ამის შემდეგ ამბობდით რომ მნიშვნელოვანი დებატები საზოგადოებრივ მაუწყებელზე, სავალდებულო დებატები, რომ პარტიებს ჰქონდეთ ვალდებულება, კვირაში ერთხელ უნდა ჩატარდეს დებატები, რაღაცა გარკვეულ ჩარჩოს ვადგენდით ჩვენი პროექტით და ვამბობდით, რომ ეს დებატები არ არის, ახლა გვეუბნებიან ხო არის თოქ-შოუები, თქვა საზო. ეს თოქ-შოუების პრინციპით არ არის, უბრალოდ ზოგადი რაღაც დებატი, ჩვენ ამბობთ, ეს უნდა იყოს პროგრამული დებატები კონკრეტული, ხო?
ესე იგი, რას ვამბობთ ჩვენ, რომ უნდა შევიდეს ყველგან ტელევიზიები, მაგრამ უნდა პროცესი იყოს პოლიტიკური, პოლიტიკური პროცესი და კონსტრუქციული უნდა იყოს პროცესი, რომ ხალხს უნდა ქონდეს შესაძლებელი არჩევანი გააკეთოს, არა იქიდან გამომდინარე, ვინ უფრო ხმალა იგინებან აგენტი და რაღაც ისულეებს იძახის, არამედ რა კონკრეტული პროგრამები აქვთ მაგ არჩევნებში, რითი მოდიან ხალხამდე. ამიტომ ამბობდით, რომ მოდი დავიწყოთ ეს 1 ივნისიდან და არის საკმარისად დიდი დრო იმისათვის, რომ ყველა საკითხისთვის მოემზადონ ეს პარტიები და შემდეგ დისკუსიების ფორმატში გადასულიყო. მე ეს იყო მეორე წინადადება. Ну, ამის თაობაზე სხვათა შორის საკმაოდ საინტერესო მიდგომები ჰქონდა, ბევრი ამბობდა, რომ კარგია, ну, პრინციპში ცოტა უჩვეულოა, მაგრამ საქართველოსთვის ეს ძალიან გამოსადეგია. აგრეთვე ჰქონდა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი წინადადებები, როგორც არის გამჭირვალეობა ფინანსური, ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველა თეთრი, რომელიც საარჩევნო წელიწადს იხარჯება სახელმწიფო ბიუჯეტიდან და მედიის მიმართულებით, ანუ მედიაში ირიცხება ფული, უნდა იყოს გამჭირვალე. დღეს არის რა პრინციპი, რომ თუ გინდა მოითხო ინფორმაცია, მოგცემ. Ну, როგორც წესი, მითხო არ გაძლევენ. ამიტომ ჩვენ ვამბობთ სხვანაირ მიდგომას, რომ თუ გააფორმდა კონტრაქტი, თვითონ კონდეს ვალდებულება. პირდაპირ უნდა დადოს მან დაახლოებით 48 საათის განმავლობაში და ასევე უნდა იყოს ღია, კიდე უფრო მაღალი ხარისხის ღიაობა, როგორი ხარჯება თანხები და ზანშოს აწავალ, ასევე ქონდა პოზიციები მონიტორინგთან დაკავშირებით, რომ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ხარდაჭერილი მონიტორინგი უნდა იყოს სავალდებულოდ განხილვადი ან საარჩევნო კომისიისთვის, ან სამარეგულებელი კომისიისთვის, იმიტომ დღეს რა არის, რომ ატარებენ მონიტორინგს, იხარჯება დიდი ფული. კარგი და მერე, ну, იმას აგდებენ, ან თვითონ დაიქირავებენ ვიღაცას მონიტორებს და მერე გეუბნებიან, შენ ვინ ხარ, აგერ ამყავს. მე მაგარია, ეს მაგარი თვითონ მოიყვანა, რა პრინციპით მოიყვანა, რატომ მოიყვანა, ну, გასაგები. ამიტომ ამბობთ, რომ ჩვენ ესე კი არ გავაკეთოთ, სხვანაირად გავაკეთოთ. გარდა ამისა, ქონდა წინადადებები ფარულ რეკლამასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული ღონისძიებები, დაფინანსება, გარკვეული ღონისძიებები არ შეიძლება უნდა შევზღუდოთ რაღაცა, მაგალითად, როდესაც გასართო პროგრამებში მოდის მარტო ერთი პარტია და ყველა მიცის, რომ ადამიანი უყურებს, თქვათ 90% უყურებს იმას და ამდროს მონიტორინგის ქვეშ არ არის ეგეთი გადაცემები და რეალურად ეს მართლა ფარული რეკლამა და მაინდამაინც ერთი პარტიიდან 20 კაცი რო ხდება ერთ გადაცემაში, 21 კაცია სულ ეს ერთი წამყვანია და 21 პარტიიდან ხო ნათელია რა ამის. ამიტომ ამბობთ, რომ ჩვენ სამართლიანი წესები გვინდა და მოდი რა ამ არჩევნების პერიოდში, ამ ორი თვის განმავლობაში სხვანაირად გავაკეთოთ ადამიანების, ну გამოვატყუებთ, ну იმას არ ვთქვა, შევაპარე პარტიული მიზნები, არ არის ხო სწორი და ხო, ესე იგი გართობის მეტი იუმორი აქვს ერთ პარტიას, მეორე პარტიას იუმორი არ აქვს თავშოთ. ფეხბურთი უყვარს ერთ პარტიას, მეორე პარტიას არ უყვარს. Ну ეხო არასერიოზულია. ამიტომ აი ესეთი ტიპის წინადადებები ქონდა ჩვენ შეტანილი ეს პარლამენტში, საკანონმდებლო წინადადების სახეა. ძალიან ბევრმა მოაწერა ხელი, სხვა შე არ მახსოვს ხე რამდენ 300-ზე მეტმა თავიზოზე ორგანიზაცია მოაწერა ხელი. Ну, ту ეს გადის, ცუდე არ იქნება, რომ დანარჩენის ნაწილი, რომელზედაც თვითონაც თანახმა არიან და ლაპარაკი შეიძლება, ცუდე არ იქნება ნამდვილად, რომ კომპლექსურად მიუდგეთ, იმიტომ ძალიან გაზრდის ეს ვალიდურობას, ღირებულე ფას ჩვენი, ასე ვთქვათ, არჩევნების სადა ამას დააფასებს როგორც საქართველოსში მაცხოვრებელი მოქალაქეც, ასევე უცხოელის და ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის იქნებოდა ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა ლაშენი. Ну, წარმოთქმას გისურვებ. ჩვენ პრაქტიკულად ახლა ერთ ნავში ვარ, ამაზე 200 დოლარი თავისთავად ცხადია. ნახოთ, დაველოდოთ რა დოკუმენტს მომზადებს პარლამენტი, ნახოთ, რამდენად გამოვა ყველა მთელი იმ პაკეტის მიღება, რაზეც ლაშა ლაპარაკობდა. Მე გეთანხმებით ლაშა, ნამდვილად მარტო საინფორმაციო და მარტო თქო პოლიტიკური ტოქ-შოუები არ წვეთს ამოჩენის განწყობას თავისთავად ცხადე. წვრილ-წვრილი დეტალები შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი ამოშტეს, იმიტომ რომ საინფორმაციოს მაინც ძალიან სპეციფიკური სახეა და იმ გადაცემებში კიდე რაღაც ადამიანურად ჩანან. მოდი ესეთი ორი სიტყვა დავამატებდი, რომ მითუმეტეს თუ მასკერის პრინციპი ამოქმედდება, უფრო მეტი ალბათ რაღაცა რეგულაციების და ვალდებულებების დაწესება გახდება საჭირო იმ ტელევიზიებისთვის, იმიტომ რომ თავისთავად კონკურენციაც გაიზრდება და იმისთვის რომ არ მოხდეს ამ ტელევიზიების მიერ სამხრი და გაშუქება ერთის ხრივას და მეორე ხრივას, პირიქით უფრო საჭირო ხდება ალბათ ესეთი რეგულაციები. ხო, შეიძლება რეგიონალ ტელევიზიასაც გამოადგებათ ეს არ და გამოჩეს, იმიტომ რომ ეს რეგიონში რო არის ტელევიზია და იქ ვერ მეორე ტელევიზია 100 მეტრში როა საკაბიდო არ თავს, იმიტომ რომ
შეიძლება ისე არ არის საქმე, ხო? აი ეს საკითხიც უნდა მოგვარდეს ამ მასკერით, ასე რომ რეგიონშიც გაიზრდება კონკურენტული გარემო. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მაინც ვაგრძელებთ ესე იგი ხელმოწერების შეგროვებას, გადაცემის შემდეგ ნაწილში კი საქართველოს ფარმაცევტულ ბაზარზე არსებული მდგომარეობა არასამთავრობო ორგანიზაციების თვალით. მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ერეკლე უროშაძე. რეკლამის შემდეგ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქართული ფარმაცევტული ბაზრის შესახებ ახალი ანგარიში გამოაქვეყნა. 40-გვერდიან დოკუმენტში აღწერილია ფარმაცევტულ სექტორში არსებული მდგომარეობა, შეფასებულია ფარმაცევტული ბაზარი და პრობლემები, რომელიც ამ სფეროში არსებობს. კვლევის დეტალებით მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ერეკლე უროშაძე. საღამოს ერეკლე, დიდი მადლობა მოსვლისთვის. ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე დადის ლეგენდები, შეიძლება ესე ითქვას. Და ეს არ არის ალბათ მარტო ლეგენდები, პირველი და ყველაზე მთავარი საკითხი არის ის, რომ ყველა ამბობს საქართველოსი წამლები არის ძვირი. ადასტურებს თუ არა თქვენი კვლევა, რომ საქართველოსი წამლები მართლა ძვირია? დიახ, ჩვენი კვლევა ამას ადასტურებს. შეიძლება მოვიყვანოთ ასეთი მაგალითი, ასეთი რიცხვი. საქართველოსში საშუალო ქართული ოჯახის მთლიანი შემოსავლის 34% სადღაც იხარჯება სამედიცინო მომსახურებაზე, რაც თავისთავად მაღალი რიცხვია. საშუალო შემოსავალი რამდენია ამ შემთხვევაში? და რა გაქვთ აღებული საშუალო შემოსავალი? ამ რიცხვს ახლა ვერ გეტყვი ზეპირად. სამოსავლის პროგრამა საშუალო შემოსავალი, რაც არის ქართული ოჯახის მისი 34% საკმაოდ დიდი ნაწილი უნდა ახლოს მესამედი იხარჯება სამედიცინო მომსახურებაზე. და აი ამ თანხიდან უკვე სამედიცინო მომსახურებაზე დახარჯული თანხიდან 60% მოდის სწორედ მედიკამენტებზე, რაც ასევე მაღალი მაჩვენებელია. და მთლიანობაში საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 4% იხარჯება მედიკამენტებზე, რაც ასევე მაღალი მაჩვენებელია. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს არის 2%, რაც და ეს თვა მაღალ მაჩვენებელია. იცოდეს ამას წამლის სიძვირე თუ იცოდეს იმას, რომ ჩვენ მეტი ავანტყოფი გვაქვს და მეტი მედიკამენტი ვჭირდება? წამლის სიძვირე იცოდეს ამას სავარაუდო და თანაც ერთი რამ დამავიწყდა, მეთქვა რომ აი ეს დანახარჯები, ქართული ოჯახების დანახარჯები მედიკამენტებზე იზრდება ბოლო წლებში საშუალოდ 23%. ანუ არის თავისთავად დიდი და ზრდის ტენდენცია გვაქვს. ანუ აქედან გამომდინარე შეიძლება კითხვა თქვა, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი და აქედან გამომდინარე როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა. ნუ ახლა ორი ვარიანტია. ერთი არის თვითონ დემოგრაფიული მდგომარეობა, რამდენიცაც მე ვიცი თქვა, ქართველები ვბერდებით, ესე თქვა, და შესაბამისად მეტი და მეტი წამალი დაგჭირდება მომავალში. ახალგაზრდებს ნაკლებად აწუხებთ ჯანმრთელობის პრობლემები და ნუ მეორე არის ალბათ თვითონ ფასწარმოქმნის პრინციპები, რომელიც საქართველოში მუშაობს. ხო, რა თქმა უნდა, ხა შეიძლება სხვა ფაქტორებიც იყოს, ის რაც თქვენ ბრძანეთ ლოგიკურია თავისთავად. ჩვენი შესწავლის საგანი ამ შემთხვევაში იყოს სწორედ ფარმაცევტული ბაზარი და აქ შეიძლება ითქვას, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე დღესდღეობით დომინირებს ორი თუ სამი კომპანია, ანუ ორი კომპანიას უფრო დიდი წილი აქვს და მესამე შედარებით მათთან შედარებით მცირე, მაგრამ თავისთავად დიდი. ეს კომპანიები დომინირებენ თანასწორია, ისინი დომინირებენ სხვადასხვა სეგმენტში ბაზრის, ისინი დომინირებენ იმპორტში, ისინი აწარმოებენ მედიკამენტებს და რაღაცაა დისტრიბუციაში და ასევე საცალო ვაჭრობის შეგვიძლია შეგვიძლია ვთქვა, რომ ბაზარი გარკვეულწილად მონოპოლიზებულია. ხო, ოლიგოპოლის ნიშნები არის ბაზარში და ვთქვა, ვერტიკალური მონოპოლია შეიძლება ეწოდოს. ოლიგოპოლია უნდა აღვიხსნათ რა არის. ხო, ანუ ოლიგოპოლი არის, როცა ერთი კომპანია კი არის, ამიტომ რამდენიმე კომპანიას აქვს ყველა წილი. იცით რა, მე პირად ესეთი შტაბიჭდება მრჩება, არ ვიცი ხა, ეს კონახული შტაბიჭდება ამის დასაბუთება ძნელია, რომ აი ჩემთვის ავერსი და PSP ერთია. ანუ სადაც არის ავერსის აფთიაქი, გვერდზე იმავე შენობაში, როგორც წესი არის PSP-ს აფთიაქი. ეს შესაძლოა ეს კონკურენციის გამოა, მაგრამ რაღაც შეთანხმება უფრო მგონი, იმიტომ რომ ძნელია ხა ერთ შენობაში ორი ოფისი იქირავა. არსებობს, იცით, ხა ჩვენ გავესაუბრეთ კვლევის პროცესში, ჩვენ გვქონდა საუბარი სხვადასხვა კომპეტენტურ პირებთან, ადამიანებთან, რომლებიც თქვა, ან უშუალოდ იყვნენ ამ ბაზარზე თვითონ მუშაობდნენ, ან აკვირდებოდნენ ამ ბაზარს წლების მანძილზე. ბევრი მათგანი გამოთქვამდა ვარაუდს, რომ ადგილი აქვს გარკვეულ შეთანხმებას ამ კომპანიებს შორის. ჩვენთვის ამაზე ცალსახად საუბარი ძნელია, რადგანაც უფრო მყარი მტკიცებულებებია ამისთვის საჭირო. გარკვეული ნიშნები ამისა არსებობს. სწორედ ამისთვის არსებობს საქართველოში და ახლახან შეიქმნა ახალი კონკურენციის სააგენტო, რომელიც შეიქმნა ძველი კონკურენციის სააგენტოს და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს გაერთიანებით და ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი რეკომენდაცია სწორედ ეს არის, რომ კონკურენციის სააგენტომ 2 თვის წინ დამტკიცებული ახალი კონკურენციის კანონმდებლობის საფუძველზე უნდა განახორციელოს ფარმაცევტული ბაზრის მონიტორინგი და შესაძლებელი თუ არის თქვენს კვლევაში შესწავლილი დაუშვოთ რა ტიპის მედიკამენტები იყიდება ამ სამ ძირითად სხვა კომპანიაში. ხშირად მე გამიგია ესეთი რამ, მე თვითონ არა ვარ წამლების დიდი მომხმარებელი და ამით ჩემი თამას ვერ მოკვირდები, რომ არსებობს წამლები, რომლებიც ექსკლუზიურად ერთ-ერთ კომპანიაში, მარტო ერთ აფთიაქში იყიდება, ვთქვათ. მეორე აფთიაქს ეს არ აქვს. რაღაცები თავს ხადია, ერთმანეთს ფარავს, ხა ესეთი პოპულარული წამლები, როგორც ანალგინი ალბათ ყველა ქსელში იყიდება, მაგრამ რაღაც კონკრეტული წამლები
თუ აქვს PSP-ს, არა აქვს ავერსის, თუ აქვს ავერსის, არა აქვს PSP-ს. და თითქოს ბაზარი მართლაც ესე გაყופილია შუაზე. თუ არის ასეთი. არის ამის გარკვეული ნიშნები და ეჭვები გამოითქვის, ისევ და ისევ იმ ადამიანებთან, ვისთან ჩვენ კონდა საუბარი, არის იმაზე საუბარი, რომ ისინი იმენაცილებენ იმპორტს, თქვათ PSP-ს შემოაქვს ერთი კატეგორიის წამლები, თქვათ ავერსის შემოაქვს სხვა წამლები. ამას პრინციპში კომპანიებიც არ უარყოფენ. დღეს ჩვენს პრეზენტაციაზე იყო ერთ-ერთი მსხვილი კომპანიის ხელმძღვანელი და მან თქვა, რომ ეს უბრალოდ მომგებიანია მათთვის ასეთი განაწილება, რადგანაც თქვათ ფასდაკლებას აძლევენ მათ, როდესაც ერთ კომპანიას შემოაქვს დიდი რაოდენობა, ისინი ფასდაკლებას იღებენ საზღვარგარეთ და ამით იახსნა. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ამით ხსნიან ისინი ამას. Ну, ნებისმიერ შემთხვევაში ხა დღეს გარკვეული მტკინოლი რეაქცია იყო ზოგიერთი კომპანიის მხრიდან ამ ჩვენს დასკვნაზე, მათ ისე აღიქვეს თქოს ეს რაღაც ბრალდება მათ მიმართ. როდესაც ჩვენ ავუთ რომ რომელიღაც კომპანიას აქვს დიდი წილი, სიტყვა 25% ბაზრის და მეორეს აქვს 23%, ეს არ არის ბრალდება, ეს არ არის დანაშაული. ჩვენ ამ კომპანიას ბრალს არ ვუწევთ. უბრალოდ ჩვენ ვამბობთ რომ ბაზარზე შესაძლოა არსებობდეს ის თავისთავად სიტუაცია, როდესაც სამი კომპანია ჯამში ბაზრის 60-65% აკონტროლებს, ასეთი კომპანია ყოველთვის ხდება, ასეთი სიტუაცია ხდება ხოლმე ყურადღების საგანი ხელისუფლების მხრიდან, როგორც ასე დასავლეთში. ერეკლე, სიტუაცია, როდესაც ჩვენი ფარმაცევტული კომპანიები ერთის როგორ აწარმოებენ მედიკამენტებს, მეორეს როგორ ფლობენ აფთიაქებს, მესამე მხრივ ფლობენ საავადმყოფოებს და ფლობენ სადაზღვევო კომპანიებსაც. ანუ აქვს სრული ჯაჭვი პრაქტიკულად მომსახურების. ეს არ იწევს რაღაც გარკვეულ პრობლემებს ამ ბაზარზე. არ შეიძლება იყოს პრობლემები. ეს შეიძლება იყოს ნამდვილად პრობლემების წყარო, ეს შეიძლება იყოს ინტერესთა კონფლიქტის შემთხვევა. უჩვეულო მდგომარეობაა ხა ქვეყნებში, რომ თქვა, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ რომ მიუბაზოთ, არა საიტკენაც მივდივართ, იქ ასეთი რამ არ ხდება. ჩვენ მართლაც გვაქვს ვითარება, მე ვახსენე რომ ერთი და იგივე კომპანიები აწარმოებენ იმპორტს, დისტრიბუციას, საცალო ვაჭრობას და საცალო ვაჭრობას, წარმოებას, მაგრამ ამავე დროს თქვენ ძანეთ სწორედ ამავე კომპანიებს აქვთ საავადმყოფოები და აქვთ სადაზღვევო კომპანიები. ეს უჩვეულო ვითარებაა და რა თქმა უნდა, ხა ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ეს რა უნდა კონფისკაცია გაუკეთოს ამ კომპანიებს, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ საჭიროა სწორედ შესაბამისი რეგულირება. პირველ რიგში სწორედ კონკურენციის სააგენტოს, თქვა, თუ გავითვალისწინებთ თქვა ევროპულ გამოსტილებას, იქ ეს საკანონმდებლო რეგულირების საგანია და ეგრძალება, აგრძალულია. რამდენადაც ვიცი, ახ, რამდენადაც ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე იქ არ შემხოდა ესეთი შემთხვევა, რომ ერთი და იგივე კომპანია აი ამ ყველაფერს ფლობდეს. ჩვენ მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ეს იყო ჩვენი პირველი ანგარიში სერიიდან, ჩვენ ვამზადებთ მაძალიან მალე, ჩვენ რამდენიმე კვირაში ჩვენ გამოვაქვეყნებთ მომდევნო ანგარიშს, რომელიც შეეხება ჰოსპიტალურ სექტორს და ასევე მალე სადღაც ივლისის ბოლოსკენ გამოვაქვეყნებთ კიდევ ერთ ანგარიშს, რომელიც სადაზღვევო ბაზარს შეეხება. ხო, შეიკრება და უფრო საინტერესო იქნება, თქო, რა დასკვნების საშუალება გვექნება აი ამ სამივე ანგარიშში. მედიკამენტებზე საუბრობთ. არსებობს ეს გავრცელებული პრაქტიკა, როდესაც ექიმები, თქო, ამის თქო გამოიყენო, მაგრამ მოდი გამოიყენო. შეკრულები არიან, ესე პაციენტები ამბობენ, თვითონ შეკრულები არიან კონკრეტულ აფთიაქთან, კონკრეტულ ქსელთან, აფთიაქთან და როგორც წესი, თქო, წამლები ხურთიერთ ჩანაცვლებას თავისთავად ხდება, უბრალოდ სხვადასხვა სახელით არის ბაზარზე. თქო, ერთი სამედიცინო დაწესებულების პერსონალი თავის პაციენტებს უშვებს მხოლოდ ერთ სააფთიაქო სისტემაში, მეორე მეორეში და ამბობენ რომ არის შემთხვევები, როდესაც ისინი აქედან გარკვეულ უკუ ამონაგებს იღებენ. ჩვენ თუ არის ესეთი თუ დასტურდება. ჩვენ გვაქვს ეს ნახსენები ჩვენს ანგარიში. მართლაც იყო ასეთი ინფორმაცია მივიღე ზოგიერთი იმ პირისგან, ვისაც ვისაც გავესაუბრეთ კვლევის პროცესში. აქ მთავარი პრობლემა ის არის, რომ დღესდღეობით საქართველოში არ მოქმედებს თქო კაცრი პროტოკოლები თუ გაიდლაინები წამალის გამოწერის ექიმების მხრიდან. ასეთ შემთხვევაში მართლაც არის ეს საფრთხე, რომ გარკვეული ფინანსური მოტივაცია ჰქონდეთ ექიმებს ფარმაცევტული კომპანიებისგან, რომ გამოწერონ ეს წამალი და არა მეორე. ამიტომაც ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი რეკომენდაცია სწორედ ეს არის, რომ ხელისუფლება უნდა შეიმუშაოს კაფიო პროტოკოლები ამ შემთხვევაში და შემდეგ უზრუნველყოს მათი აღსრულება, რომ რაღაც კაფეო წესები დაიდოს, რომელსაც შემდეგ ექიმები დაიცავენ წამლის გამო. და ერთი კითხვა კიდე, თვითონ უშუალოდ მედიკამენტების ხარისთან დაკავშირებით. ესეც ხშირად ხდება ხოლმე რაღაც პრობლემური საკითხი. ანუ, როდესაც მით უმეტეს ბაზარი ესე კაფეოთ არის გაყופיლი, როგორც ახლა ჩანს, ასეა თუ ისე. ესე მოდი ჩავთვალოთ, რომ ესე მოხდა და ეს არ არის თქო რაღაც დანაშაულებრივი სქემა ამ შემთხვევაში. კონტროლი მედიკამენტებზე ყო როგორც წესი სუსტია. თუ აღმოჩნდა, რომ მართლაც საქართველოში არის საფრთხე არ ახარის უხარისხო მედიკამენტები. საფრთხე არის ჩვენის აზრით, რადგანაც სააგენტო, მოეთასქო, იმპორტი მედიკამენტების საქართველოში გამარტივდა 2009 წელს და თავისთავად ეს იყო პოზიტიური ნაბიჯი, რადგანაც კონკურენცია სამან შეუწყო ყველი, კონკურენცია გარკვეულწლად მაინც გაიზარდა, ფასები ოდნავ დაეცა 2009 წლის შემდეგ. სწორი მიმართულებით გადაიდგა ნაბიჯი, რასაც იმპორტი გამარტივდა. მაგრამ ამავე დროს ჩვენ უნდა დავიცვათ ბალანსი. ერთის მხრივ ჩვენ გვინდა კონკურენციის წახალისება, დაბალი ფასები და იმპორტის გამარტივება
ნიშნობა არის სწორი, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს კიდევ ერთი ამოცანა, ეს არის მომხმარებლის დაცვა და უხარისხო მედიკამენტების ბაზარზე შეღწევის აღკვეთა. ამიტომ ჩვენ უნდა გავამართლოთ იმპორტი, გავამართლოთ რეგისტრაცია, მაგრამ მინიმალური აუცილებელი დაცვის მექანიზმები უნდა ქონდეს. აი ამ მხრივ დღეს არ არის ფოთ კარგი მდგომარეობა, სააგენტო, სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სახელმწიფო სააგენტო იმ ისევ და ისევ იმ კომპეტენტური პირების აზრით, რომელთან ჩვენ ქონდა საუბარი, მათ შორის ამავე სააგენტოს ყოფილთანამშრომლებთან, ამ სააგენტოს დღესდღეობით არ აქვს საკმარისი რესურსები თავისი ფუნქციის ეფექტიანად განხორციელებისთვის. და კანონმდებლობაში არის გარკვეული ხარგვეზი. მაგალითად, რამდენადაც მახსოვს სააგენტოს 10 დღე ეძლევა, როდესაც რეგისტრაციის განაცხადი შედის იმპორტირებულ მედიკამენტზე, 10 დღე აქვს სააგენტოს იმისთვის, რომ პასუხი გასცეს და 10 დღეში თუ არ გასცა პასუხი, მერე ეს წამალი ავტომატურად ითვლება დარეგისტრირებულ და შეიძლება შემოვიდეს ბაზარზე. კი, კარგია, რომ ვთქვათ, მოკლე პერიოდია და სტრაფად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში მაშინ მით უმეტეს მნიშვნელოვანია, რომ სააგენტოს საკმარისი რესურსები ქონდეს, რომ მოკლე პერიოდში სათანადო შემოწმება ჩაატაროს. და ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა, ხო, ხა წამლები გადიან წლობით, როგორც წესი შემოწმებას და მაშინაც კი ხშირად იპარება რაღაცა და მერე აღმოჩნდება. ეს არის ჩვენი საბოლოო რეკომენდაცია ერთ-ერთი, რომ ხელისუფლებამ რაც შეიძლება მაქსიმალური რესურსებით უზრუნველყოს ეს სააგენტო, დავიცვათ სწორი ბალანსი, ვიპოვოთ იმპორტის გაიოლებასა და მეორე მხრივ მომხმარებელთა დაცვას შორის. ძალიან დიდი მადლობა საერთაშორისო გამჭირვალობას საქართველოს წარმომადგენელი ერეკლე ურუშაძე იყო მატრიცის სტუმარი. დაველოდები თქვენ შემდგომ ანგარიშებს, მე ვნახოთ, შევაერთოთ ერთად და დავინახოთ რა ხდება საქართველოსში ჯანდაცვის თვალსაზრისით და გადაცემის მესამე ნაწილში. დღის სიახლეებიდან დაშორებული თეორიული და შეიძლება ითქვას ფილოსოფიური თემა ქართული საზოგადოება. მატრიცაში 2012 წლის პრემია საბას ფინალისტი ესეისტიკისა და დოკუმენტური პროზის ნომინაციაში გიორგი მაისურაძე. რეკლამის შემდეგ. გიორგი მაისურაძის ჩაკეტილი საზოგადოება და მისი დარაჯები წელს ლიტერატურული პრემია საბას ესეისტიკისა და დოკუმენტური პროზის ნომინაციის ფინალისტი გახდა. თუმცა წიგნის გამოსვლამდეც ინტერნეტის აქტიური მომხმარებელი ავტორს რადიო თავისუფლებისა და ჟურნალ ლიბერალის ვებგვერდებზე გამოქვეყნებული ბლოგებიდან იცნობდა, რომლების ძირითადი თემა ქართული საზოგადოების განვითარება ან შეიძლება ითქვას განუვითარებლობა წარმოადგენს. ქართული საზოგადოების თავისებურებებზე მატრიცაში გიორგი მაისურაძე. აღმოჩნდა გიორგი, მადლობა მოგზაურობისთვის. გილოცავთ ფინალში გასვლას. მადლობა. იმედია რომ გამარჯვებთ კიდევაც, თუმცა აი ჩაკეტილი საზოგადოება და მისი დარაჯები. ესეთი რთული და ცოტა შეურაცხყოფილი სათაურითა, ალბათ ქართველების აღქმაში. ხო, ეს არ უნდა იყოს ალბათ შეურაცხყოფილი, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი ვინმე შეურაცხყოფილად მიიღოს, თუმცა მე არც ამის წინააღმდეგი ვარ, თქვა ლიტერატურა არ არის არც თეორია, არც ლიტერატურა, არც ფილოსოფია იმისათვის, რომ ვიღაცას მოეფეროს პირიქით. მე მგონი, რაც აკლია დღეს ქართულ საზოგადოებას, ის არის, რომ ლიტერატურის ისეთი ფორმა, რომელიც ატკენს. ლიტერატურა უნდა ტკენდეს. შეიძლება ამ ტკივილმა მერე უფრო დიდი შვებისკენ წაგიყვანოს, მაგრამ თუ ამ ფუნქციას ლიტერატურა დაკარგავს, ის გადაიქცევა ძალიან ბანალურ და ბულვარულ თხზულებად. მე გარსაულს ესეთი ტიპის ლიტერატურა ადვილად საკითხავი, წამოწვევი, წაიკითხავ, არაფერი არ დარჩება, უბრალოდ დროს გაატარებ. ხო თვითფრინავებში მატარებ. ბესტსელერები. ჩვენ უბრალოდ იკითხებ. გიორგი, უშუალოდ ამ წიგნის განხილვა არ მინდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჯობსო წაიკითხოს მაყურებელმა თვითონ გამოიტანოს დასკვნები, თუმცა თვითონ სათაური არის დამაინტრიგებელი. ნუ სათაური გავარჩიო. საქართველოს არის ჩაკეტილი საზოგადოება. ქართველები არის ჩაკეტილი საზოგადოება. რატო? ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოება, რომელშიც ფერხდება რაღაცა დინამიური პროცესი, განვითარება, ეს განვითარებაში განვითარება ძალიან პირობითი სიტუაცია რა, ნუ ეს არის რეალობა საკუთარი თავის სამყაროს და სიახლეების მიმართ. და შესაბამისად, როდესაც გვიჭირს განვითარება რაღაცნაირად საზოგადოებაში სიახლის შემოტანა, მაშინ ვცდილობთ უკნიდან, წარსულიდან დავაბრუნოთ რაღაცები, რომლებიც კუტრები არიან. ანუ ჩვენ ვაცოცხლებთ კუტრებს. ჩვენ არა ვართ ორიენტირებული სიახლეებზე. არა, ჩვენ ვეძებ წარსულში რაღაცას. კი, და შესაბამისად ის წარსული არ არსებულია, იმიტომ რომ ნუ მიცვალებულები შემოგყვავს. ეს ფაქტურად მუზეუმიც კი არ არის, ეს არის მავზოლეუმი. ჩვენი კულტურა ვაქციეთ, ჩვენ განსაკუთრებით ბოლო წელიწადში მავზოლეუმად, სადაც ესეთი ბალზამირებული ფიგურები განისვენებენ. რა იწევს ამას? ამას იწევს ის, რომ სინამდვილეში, რეალობაში, აწყოში არ არის ფიგურები, რომლებიც თქვათ გამოიწვევენ, თქვათ, ნუ რომლებსაც გაყვები, მოდი ესე ვთქვათ, თუმცა გაყოლებული სიტუაცია თავის თავზე. არ უნდა გავყვეთ რეალურად. ანუ ახალ ფიგურებს ვერ ვხედავთ, ანუ ახალ ფიგურებზე სწორება არ აქვს, მოდი ესე ვთქვათ, გაყვები ახლა მართლა უხეში სიტუაცია, ხო? და ამიტომ ვიწყებთ ანუ რაღაც რომანტიზებას წარსულის, როგორც ჩეულები, ეს არ არის, მე მგონი, ძალიან ორიგინალური, მართლა ქართველებს არ ჭირთ. არა, არა, ეს უბრალოდ დროშიაცდნა არის. იგივე პროცესები მიმდინარეობდა მე-19 საუკუნეში დასავლეთ ევროპაში, მათ შორის საქართველოშიც, აი თქვათ, ის ფიგურა, ვინც საქართველოში სწორედ იმ სასაც დღეს უკვე მოდური ტერმინია სეკულარიზაცია
ანუ სეკულარიზაცია რას ნიშნავს? გამიწიერება, სამყაროს სიეულობა, ანუ ახალი სამყაროს დაბადება, ნაციის დაბადება, რასაც ქვია, იყო ყველაზე მეტად, ყველაზე გამოკვეთილი ილია ჭავჭავაძე. შესაბამისად, აი ეხახანს ქონდა კიდე ამაზე საუბარი ბროილის ფონდში და იქაც ვახსენე, რომ ილია ჭავჭავაძის წმინდანად შერაცხვით მოხდა მისი ქცევა გარკვეული თვალსაზრისით ნოსფერატუთ რაღაცა ტიპის აი ეს ფიგურად, რომელიც აღარ არის ცოცხალი და ჩვენ ძალით ვაცოცხლებთ და შესაბამისად ვაბრალებთ მას რაღაცებს ისეც, რომელიც მას არ გაუკეთებია და გვინდა შეუცვალოთ კონტექსტები, გამოვიყვანოთ. აი კომუნისტებს მა დაიწყეს სხვათა შორის პირველად ესე, როდესაც გამოაცხადეს ილია რა ვიცი ლამის ბოლშევიზმის იდეოლოგად. ეხლა უკანასკნელი მონაცემებით ახაც ბოლო გამოსვლები ვნახე და ესეთი ისიც კი იყო, რომ ილია თურმე თავისუფალი ბაზრის თავარი იდეოლოგი ყოფილა და ლიბერალი იყო, ესე არ იქნებოდა. ლიბერალი ის ლიბერალიზმი, სხვა ლიბერალიზმია, ვიდრე ის ნეოლიბერალიზმი და თავისუფალი ბაზრის იდეოლოგია და ფეტიშიზმი. ასეთი ფიგურები, რომლებიც წარმოადგენენ ეროვნულ პანთეონს, თავისთავად ასეთი მოვლენა, ეს არის ძალიან მოძველებული პანთეონები და პანთეონებისთვის სერიოზული მნიშვნელობის მინიჭება, არა ისტორიული ფაქტი, ძეგლი, პანთეონი ძეგლია. წარსულის მუზეუმ სამუზეუმო ეგზემპლარია, ხო, ნუ მას ვაცოცხლებ და სერიოზულად, ანუ რაღაც ცოცხალმოვლენად აღვიქვამთ და შესაბამისად ვინ მოხვდება პანთეონში, ვინც დაგვწალავთ და ასე შემდეგ. ეს სწორედ დროიდან ამოვარდნას და წარსულში გადანაცვლებას ნიშნავს. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ კულტურის ძალიან დიდმა კრიზისმა, ფაქტობრივად მისმა გაქრობამ გამოიწვია საქართველოში გააჩინა იმის საფუძველი, რომ ჩაკეტილი საზოგადოება შექმნილიყო. კულტურის დეფიციტი აძლიერებს რელიგიურობას, რელიგიურ ფანატიზმს. საერთოდ რელიგია მე მიმაჩნია სუროგატად სულიერების, რელიგიური ინსტიტუციების გაძლიერება, არა თავისთავად, რა თქმა უნდა, სულ რელიგია. მე ვიმეორებდი ილია ჭავჭავაძეს, გავაგზავნოთ ამას საუბარი, ილია ჭავჭავაძეს და უბრალოდ დაქარარის მარკო ილია ჭავჭავაძეს საუბარი, ზოგადად როდესაც ხდება ესეთი ტიპის საზოგადო მოღვაწეების კანონიზაცია, თავისთავად ეს თვითონ თქვენ რო ეს ზღუდავს შემდგომ მათი თუნდაც როგორ ვქვია მემკვიდრეობის შესწავლაში, იმიტომ რომ გიჭირს მე შენი აზრის გამოთქვა, ხა რთულია მაგალითად დავით აღმაშენებლის კრიტიკა წარმოუდგენელია, ალბათ ძალიან კარგად შესაძლებელია, იმიტომ რომ ხო, მაგრამ რთულია, ანუ გეუბნებიან, გიკეტავენ, ხო, ხას გეუბნებიან, რომ გაჩერდი ის წმინდანია, რეებს ლაპარაკობ, ეს შემოდის რაღაც მომენტში. აი გარეს ყველაზე დიდი საფრთხე, ჩვენ ფაქტობრივად კულტურას კლავთ, ჩვენ ისტორიას კლავთ, ჩვენ ფაქტობრივად არ გვაინტერესებს ჩვენი ისტორია. ეს თვითონ ყველა ისტორიაზე ლაპარაკობს და დავით აღმაშენებელი თამარი. რეალურად ჩვენ არ გვაინტერესებს ისინი ვინ იყვნენ, არ ვინტერესდებით რა გააკეთეს. როდესაც დავით აღმაშენებლის ძეგლი დაიდგა თბილისში, მე მახსოვს თქვენს, რომ აი ეს არის ნიმუში, ჩვენ დავით აღმაშენებლის კი უნდა გავემართოთ და მე მისად მიხეილ სააკაშვილსაც ქონდა წინ დავით აღმაშენებლისაკენ. რეალურად ეს არის რაღაცა მითის შექმნა, რაღაცა ზღაპრის გამოგო, ჯერ როგორ შეიძლება მე-12 საუკუნის მეფე იყოს 21 საუკუნეში ჩვენთვის ნიმუში სახელმწიფოებრიობის. ბოლბოლ რა პოლიტიკას აწარმოებდა, ეს რაღაცა იმ დროს შეიძლება ისტორიულ კონტექსტში გამართებული აბსოლუტური ტერორის პოლიტიკა, რა. და ჩვენ შეგვიძლია 21 საუკუნეში და რაღაცა დემოკრატიული ღირებულებების ეპოქაში. არ არის რაღაც მსგავსება დღევანდელ ეპოქასა და ტოტალური, არ ვიცი, შიში, რაღაც საუბარი. ალბათ მაშინაც იყო რაღაცა ესეთი მომენტი. თუმცა კიდე მნიშვნელოვანი საკითხია, როდესაც დავიძე მიდის საუბარი, დავით აღიქმება როგორც საქართველოს გამოერთიანებელი, თუმცა იყო კი მაშინ საქართველოს გაერთიანებაზე საუბარი, თუ იყო საუბარი მისი სამეფოს გაერთიანებაზე? რას მასზე ნერვიულობდა ეს ადამიანი და რას აერთიანებდა? საერთოდ ეს ცნება, ეს საქართველო როგორც ქვეყანა, თქო, როდის შემოდის? ამანამდე არის სამეფო, ხო, ქვეყანა და თქო სახელმწიფო რაღაც, მე მგონი უფრო გვიანი ცნებებია. მე არა ვარ ფილოსოფოსი, არც ისტორიკოსი, უბრალოდ ალბათ დავამატებდი ერი. ერი არის სეკულარიზაციის შედეგი. მაშინ მანამდე არსებობს ღვთის ხალხი გაერთიანებული მეფის ფიგურის ქვეშ, მეფისადმი ლოიალობით და ვთქვათ რელიგიური ფორმით, რომელსაც რომელიც ასევე სახელმწიფოს და სამეფოს იდეოლოგია. შესაძლოა ეს გაქრა ყველაფერი მე-19 საუკუნეში. პირველი მცდელობა არის, რომ აღვადგინოთ მონარქია, 32 წლის შეთქმულთა იდეები და შემდგომ უკვე ილია ამბობს, მოვიკლა წარსულ დროებზე ფიქრი და ჩვენ უნდა ჩვენი შვადმყოფობადი და ეს ყოფადი უკვე არის სეკულარული ფორმა, გამიწიერებული ფორმა. ეს არის ხალხი, კონკრეტული ადამიანები, უბრალო ხალხი, ანუ რომელიც საქართველოს ისტორიაში არ ფიგურირებდა. ილია სწორედ მაგას ამბობს, რომ საქართველოს ისტორია, ეს არის მეფეთა ისტორია და არა ქართველი ხალხის ისტორია. და შესაბამისად დღესაც იგივე პროცესი გრძელდება, რეალურად ჩვენ ხალხის ისტორია და რეალურად მართლა რა ხდებოდა და ვინ იყო ეს ქართველი და რას წარმოადგენდა, ისევ არ გვაინტერესებს, ისევ რაღაცა ზღაპრები და მითები, დავითი, დიდი დამარი, დიდი
დავითი და დიდი ბახტანგი და ასე შემდეგ. თუმცა აი ბოლო 20 წელია 22 ხო საქართველოს გახდა დამოუკიდებელი. Ну, ეს იყო ოცნება. Ოცნება ახდა, ვარ დამოუკიდებლები. Ეხლა ჩვენი ოცნება არის გავხდეთ ევროპული ოჯახის წევრი, გავხდეთ იქ ნატოს წევრი, გავხდეთ ასე შემდეგ და ასე შემდეგ საერთაშორისო თანამეგობრობის წევრი. Тумца თქვენ მაინც ამბობთ რომ რეალურად ჩვენ აქეთკენ არ მივდივართ. ჩვენ ისევ ბრუნდებით წარსულში. ხო, ეხლა როგორ რატომ არის ესეთი აღრევა და არევა ესე ვთქვა. ერთის ხური გვინდა რაღაც და მეორის ხური იმის საწინააღმდეგო. გვინდა კი, იცით, აი მე ყოველთვის ესე დამეშვა შეკეთება. დეკლარირებული დონეზე. ძალიან კარგი ფორმულა ქონდა ზურაბ ჟვანიას რომ ვარ ქართველი, ესე იგი ვარ ევროპელი, მაგრამ ეს მაინც პოლიტიკური იდეა იყო, რომელიც მას მისი სურვილი იყო და შესაძლოა მე აბსოლუტურად ვემხრობი ამ პოზიციას, მაგრამ რეალურად გვინდა, იმიტომ რომ ევროპა გულისხმობს კანონიერებას, დემოკრატიულ ინსტიტუციებს, მედიის თავისუფლებას, პიროვნული თავისუფლების სამყაროს ცენტრში, აზროვნების ცენტრში დაყენებას, სახელმწიფო ემსახურება პიროვნებას და არა პიროვნება სახელმწიფოს. აი ამგვარი აღრევები არსებობს. სახელმწიფო ზრუნავს და უცველებზე, სუსტებზე, ასე შემდეგ აწარმოებს გარკვეულ პოლიტიკას და არა ის, რომ რომელიღაცა გაბატონებული ელიტების ან კლასების იდეოლოგიის გამოხატველი იყოს. ეს არის ევროპა, ეს არის თანასწორობა განურჩეულად სქესისა, რელიგიური აღსარებლობისა, წარმომავლობისა, კანისფერისა, სექსუალური ორიენტაციისა და ასე შემდეგ. რეალურად გვინდა ეს, მე მგონია, რომ ჯერჯერობით არ გარკვეულია თამაში და შესაბამისად ეს ჩაკეტვა საზოგადოების არის რეაქცია იმას, რომ ჩვენ დავინახეთ არსებობს ევროპა, არსებობს დასავლეთი, ჩვენს მიერ აღიარებული და დეკლარირებული იქით გვინდა, მაგრამ როდესაც უახლოვდები და ვხედავთ როგორია გვეშინია. გვეშინია იმისაც, რომ ჩვენ კონტექსტი დავკარგეთ. აი ხა 25-ში ჩემ ახალი ციგნის პრეზენტაცია იქნება, სწორედ დაკარგული კონტექსტები ქვია. მას ფაქტობრივად ეს არის გაგრძელება ამ იმის. ჩვენ დავკარგეთ კონტექსტი და იმის ნაცვლად, რომ ახალი კონტექსტი მოგვეძებნა და აი სწორედ ეს ჩვენი ევროპულობა თუ დასავლურობა შეგვექვნა თავიდან და გაგვეაზრებინა რა არის. ჩვენ დავიხიეთ უკან, რასაც ვთქვათ ეძახიან რეგრესიას და დავიწყეთ წარსულში ძიება რაღაცეების და ფაქტობრივად წარსულის გამოგონება. ჩვენ არა გააზრება, არამედ გამოგონება. მე გეძახმევით, რომ არსებობს შიში, ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, საზოგადოების გახსნის, ზოგადად კარის გაგების, იმიტომ რომ გვეშინია შემოვლენ წაგვართმევენ მამულს, წაგვართმევენ ენას, წაგვართმევენ სარწმუნოებას, გადაგვაგვარებენ, გადაგვაჯიშებენ. ით ხომ არ იწევს, ეს ხო არ არის უბრალოდ ელემენტარულად ეკონომიკური სისუსტის ბრალი. ჩვენ გვეშინია, რომ მოგვერევიან. ჩვენ ცოტანი ვართ, ჩვენ სუსტები ვართ, ჩვენ არა ვართ ეხლა მზად წინაღუდგეთ, არ ვიცი, თურქულ პამიდორს და ირანულ კარტოფილს. აი, მაგდონეზეც კი არის, ხო უკვე დასულ. ეგ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ეგეთი ყოფითი ფაქტორები, ეს ძალიან ბანალური ყოფითი ფაქტორები. ხედავ, რომ აი ამ წლების განმავლობაში ეს შეუძლია სახელმწიფოს ამის დარეგულირება, მაგრამ მე მგონი ეს შიში უფრო სხვა არის. ჩვენ არ ვიცით რა გვინდა რეალურად. რაღაცა დოგმები გვაქვს აღებული. აი თქვათ, ეს ცნობილი, რომ ქართველობას გვართმევენ ან მართლმადიდებლობას გვართმევენ. როგორ შეიძლება წამსი ვინმე წამართოს? ქრისტიანობის არსი ის არის, რომ თუ მე რამის მწამს, მას მე ვერც ტერორით, ვერც სიკვდილით, დაშინებით ვერავინ ვერ წამართოს. და თუ მე მეშინია, რომ ვინმე წამართოს, ესე იგი მე აბსოლუტურად არამორწმუნე ყოფილა. შესაბამისად, თელის ისტერიები, რომელიც თქვათ ეკლესია მატეხა ბოლო დროს ან რომელიღაცა პოლიტიკური ორგანიზაცია მატეხეს, რომ რაღაცას გვართმევს და იქ რაღაცა შეთქმულების თეორიები, რომელიც შეიქმნა, ეს სწორედ მათში ქრისტიანობის და რწმენის დეფიციტის. მანდაც საუბარი არის ამ შემთხვევაში, არ ვიტყვი ხა თქვათ ერთ-ერთი ესეთი ასე თქვათ არაორთოდოქსული რელიგიური მიმდინარეობა, ნუ საქართველოს არა ტრადიციული რელიგიური მიმდინარეობა, სწორედ მართლმადიდებელი ეკლესია ამ მიმდინარეობას ედავება იმას, რომ ის თავის ადეპტებს მატერიალური მოსყიდვის ხარჯზე ამატებს, ანუ იყენებს იმას, რომ ხალხშია და შესაბამისად, ნუ მოსყიდვაა ელემენტარული. ამაზე საუბარია. ეს მე მგონი მათი პრობლემა არის, როდესაც ახლა მე ვხედავ, რომ მართლმადიდებლური ეკლესია ყველგან სუპერმარკეტებში, ფუჩებში მოთხოვს ფულს, მომეცი ფული, ტელევიზიური რეკლამები, რომ მომეცი ფული. ინდულგენციების პოლიტიკა, ეს არის გვიან შუა საუკუნეებში, რაც ევროპაში ხდებოდა, რა. რამაც რეფორმაცია და პროტესტანტიზმი გააჩინა, რომელსაც არაფერი საერთო არც ქრისტიანობასთან, არც სარწმუნოებასთან არ ქონდა. ანუ იყიდე შენი ადგილი იმაში, ცაში. ზუსტად იგივეა, რომ თვარეზე გავყიდოთ მიწები, არა? რასაც არაფერი საერთო ქრისტეს მოძღვრებასთან არ აქვს. და შესაბამისად, ამ როდესაც ვხედავ, რომ ვიღაცა ინსტიტუცია არსებობს, რომელიც მე მართმევს, ხოლმე ჩემგან მოითხოვს, რომ იქ მერე რომელიღაცა მღვდელმა თუ ეპისკოპოსმა ხუთვარსკვლავიან სასტუმროში პარიში იცხოვროს, ანუ ისე მას მოეკითხება ესე შემდეგ. არაფერს არ მოეკითხება, რეალურად მოეკითხება იმ უბედურ ადამიანს, რომელიც ამას დაიჯერებს და გადაიხდის და ძღვენს მიართმევს უკან
უკანასკნელ თავის კაპიკს დახარჯავს. მოდი გავყოთ ეს სიტუაცია, გიორგი, ამასლიოთ კითხულობდი, არ მახსოვს ვისი რაღაც სტატია იყო და იქ წერია, რომ თანამედროვე სახელმწიფოში ღმერთი არ არსებობს. Убрало სახელმწიფო არ აღიარებს ღმერთს, იმიტომ რომ არსებობს კონსტიტუცია, რომელიც უფრო მაღლა დგას, თუ ხო ჩვენ არა ვართ ახლა თეოკრატიული სახელმწიფო, ჩვენ ჯეულებრივი სეკულარული სახელმწიფო ვართ, გვაქვს კონსტიტუცია, ჩვენ რო ვიყო თეოკრატია, მაშინ კონსტიტუცია საჭირო არ არის, არსებობს ბიბლია და ივლი ბიბლიი და ის ორი ბიბლიის წესები. რაგან გა კონსტიტუცია და კანონმდებლობა, ესე იგი სახელმწიფოსთვის ღმერთი არ არსებობს. საქართველოში ეს ესე არ არის, როგორც ჩანს. საქართველოში მოხდა გარკვეული აღრევა, შეიძლება სიმბიოზი დავარქვათ ამას. სახელმწიფოსა და რელიგიას შორის, სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. იმის ნაცვლად რომ კაცრად გავმიჯნოთ და ეს ბაგრატის ტაძარი არის ამის კარგი მაჩვენებელი. ანუ ორი კვირაა მიდის კამათი იმაზე იუნესკო თუ არა და ბოლოს საბოლოო ჯამში ყველაფერი აღმოჩნდა ძალიან წნარად. საპატრიარქომ და სახელმწიფომ თურმე მიაღწიეს ერთმანეთში შეთანხმებას, ვიქ რაღაცა უნდა გარემონტდეს. უნდა მოხდეს იმის რესტავრაცია. აი საწყისი ამ კონკრეტულ მაგალითზე იქნება, არის ბაგრატის ტაძარი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ანუ კონკრეტული ერთი ორგანიზაციის კუთვნილება თუ ქართველი ერის კულტურული მემკვიდრეობა. ამ შემთხვევაში არსებობს კონკორდატი, რომელიც გაფორმდა სახელმწიფოსა და მართლმადიდებელი ეკლესიას შორის 2002 წელს. გადაეცემა მას ფლობელობაში, მაგრამ კულტურული მემკვიდრეობა არის ქართველი ერის, საქართველოს მოქალაქეების, ქართველი საქართველოს მცხოვრები მაჰმადიანისაც, ებრაელისაც, კათოლიკესაც, პროტესტანტისაც და ათეისტისაც, არა? და არავის არ აქვს უფლება დაისაკუთროს ქართველი ერის მემკვიდრეობა არცერთ კონკრეტულ რაოდენძლიერი და ავტორიტეტული წარმონა იყოს ის ორგანიზაცია. თავად ეს ორგანიზაცია, ანუ ეკლესია, სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ იმის ნაცვლად, რომ მას მნიშვნელოვანი როლი ეთამაშებინა სწორედ აი საქართველოს დემოკრატიული და სამართლებრივი სახელმწიფო შექმნისას, ფაქტობრივად მე ვფიქრობ, რომ ის აღმოჩნდა ყველაზე დიდი შემფარყებელი ამ შენებლობისა, თუმცა ცით თვალსაზრისით, რომ შესაძაც საკითხი ასე ისმება. აი მე მახსოვს 2 წლის წინ იყო ეს რაღაცა სრულიად პარანოიდული ისტერია ბათუმში, ვიღაცები ატარებენ გეი პარადს. აღლობს. რომელიც ფაქტობრივად ვიღაცა ჯგუფებმა შეთხზეს ასეთი აბსურდი და მე რა ლამის იქ ბუდუს რიტუალები და შამანური რიტუალები სრულდებოდა, რომ გამდევნოთ ახლა აქედან ლოცვის გაძლიერებით, არა? რაზეა გასაუბარი, არა? და ვიღაც გამოდის ბათუმის მერიის თანამშრომელი, ვისაც პირადად ეხება ის, რომ გასცეს სანქცია თუ არ გასცეს და მე მართლმადიდებელი ვარ და როგორ გონიათ მე როგორ გავცებ სანქციას. მოჩა ეს არის კონსტიტუციის დარღვევა. ეს არის სამართლიანი სამართლებრივი სახელმწიფოს აღსასრული, როდესაც სახელმწიფო მოხელე აცხადებს ესეთ რაღაცას. თუ არ გინდა შენი წამსი არ გაძლევს იმის უფლებას, რომ აღასრულო ის, რაც კონსტიტუციით გევალება, მაშინ წადი თანამდებობიდან. ამაზე საუბარია, რომ სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ეკლესიას აქვს თავის მიმართულება და ეს ბევრი საუკუნეა უკვე აქვს. სახელმწიფოს ფუნქციები ესეთი სახით, სულ რაღაც 200 წლისაა და ახლოვებით, ხო, არ არის დიდი ხანი, რაც სახელმწიფო ეს ფორმა მიიღო. კონსტიტუციაზე აღარ ვლაპარაკობ. კონსტიტუცია საერთოდ ახალი ხილია, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთვის. ჩვენი სახელმწიფო დღეს და ახლა, რომელიც არის პროგრესული, რომელიც არის მოდერნისტული, როგორც თვითონ დეკლარირებენ ამას, რამდენად გავს იმას, რაც უნდა იყოს ეს სახელმწიფო. ერთია სურვილი, აი ძალიან საინტერესო თქონდა ეს მერაბ მამარდაშვილს, რომ ადამიანებს ეშლებათ ერთი რაღაცა, სურვილი ვიყო კეთილი ადამიანი და ის რაც რეალობაში არის, ვახორცილებ თუ არა სიკეთეს. აი ჩვენ სამწუხარო ის არის, რომ თუ მე სანთლებს ვანთებ, იქ მოძღვართან დავდივარ, იქ რაღაცებს ჩუქნიან მოძღვარს, ესე იგი ყველაფერი კარგად არის, მორალური ადამიანი ვარ და ასე შემდეგ. და ამავე დროს შეიძლება იქ გამოვიდეს და თავი მოგაჭრას და იქ ვიღაცას დაამციროს, მოკლას, წაართვას, მე ისე მივიდეს, იქ რაღაც რიტუალი შეასრულოს და მორჩა. ანუ დიდი უფსკრული არის რეალურ მორალურობასა და სინამდვილეს შორის, ქმედებას შორის. წარმოდგინე. ანუ არ არის საკმარისი მე რაღაცა მსურდეს ან ჩემ ფანტაზიებში იყოს და ამას რეალურად ვახორციელებ. ანუ ერთია, როდესაც ვამბობ, რომ მე მინდა სამართლებრივი, დემოკრატიული, მოდერნისტული სახელმწიფო და ამავე დროს მედიას არ ვაძლევდე თავისუფლებას, სასამართლო არ იყოს დამოუკიდებელი, არსებობდა სრულიად დრაკონული კანონები ძალიან ბევრ სფეროში. რომელსაც არანაირი გამოსწორებისკენ არ მიყავს საზოგადოება, თუ კი ვთქვათ რაღაცა ძირეწლოვანს, თუმცაც პატარა მცირე ქურდობისთვის ან დანაშაულისთვის მიუჯი არაადეკვატურად 10 წელიწადს, ან მარიხუანას მოწევისთვის ადამიანს მიუჯი 5 და 3 და 5 და 10 წელს, რაც სწორედ იმ სამართლებრივ და დემოკრატიულ საზოგადოებაში აბსოლუტურად არადაჯარიმებადია და ჩვენთან აქ ადამიანებს ჯიან ამის გამო. ეს არის სწორედ შორს წასვლა, მაქსიმალურად შორს წასვლა იმისგან, რასაც სამართლიანობა, რასაც დემოკრატიულობა, რასაც მოდერნულობა ქვია, თანამედროვეობა ქვია.
და ჩვენ ამას ვცვლით ისევ და ისევ რაღაცას ზღაპრებით, მითებით, მისიებით, იმას გადავარჩენ, წმინდა გიორგი გაგვიწყვება. Ну რაღაცა ისეთი განცდა არის, რომ მართლა რაღაც უცხო პლანეტელებად ვყალიბდებით. აი ამ ტექსტებს როდესაც ვისმენ, რომ ეს არანაირად ადეკვატური თანამედროვეობა არ არის. მაგრამ ხალხს მოწონს. ხო, მოდი ხალხს რომელსაც არ უნდა ხალხის მოწონება როგორ უნდა გავიგოთ თქვა და არჩევნებია ამის საშუალებით. მაშინ მიტყვი რომ დამნაშავეთ, უკი დამნაშავის ძიებას დავიწყებთ. ეს არის ქართული საზოგადოება და ქართული კულტურა, რომელმაც ვერ შექმნა ამისი ალტერნატივა, ვერ შექმნა სულიერება, ისეთი რომელიც არ იქნებოდა სუროგატული. ვერ შექმნა სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც სამოქალაქო ღირებულებებს გააგებინებდა ადამიანებს. როდესაც ვიღაცა თქვა გამოდის და გაუგებარენაზე მეტყველებს და უმეტესობისთვის გაუგებარია ასეთი რამ და არაადეკვატ ტურია და ასე შემდეგ და ვერ ახერხებს კავშირი დაამყაროს ადამიანებთან, მათთვის გასაგებ ენაზე ილაპარაკოს თუნდაც. ასეთი ფაქტია რა, შეუძლებელია უკვე. იქნება ეს უბრალოდ, მოდი ესეთ ტერმინი რომ გამოვიყენოთ, არ ვიცი, ერის ამ შემთხვევაში თავისუფალი ერის სინურჩის ბრალია, მხოლოდ 20 წელი გავიდა. აა რამდენია, კი, ეს ყოველთვის უკავშირებთ, რომ ჩვენ ტოტალიტარულ სამყაროში ვცხოვრობდით და საბჭოთა კავშირი ვჟიდა და ვჭამდა და ეს ტყუილი არის იმ თვალსაზრისით, რომ არ შეიძლება ზეპირად ვილაპარაკოთ. ეს არის დოგმატიკა, ეს არის რაღაცა ვიღაცების, რომელიღაცა პოლიტიკური იდეოლოგიური ჯგუფების შექმნილი დოგმატიკა, იმიტომ ჩვენ არ შეგვისწავლია საბჭოთა კავშირის ისტორია. აი ამ წიგში სწორედ იმის ჩვენება მინდოდა, რომ უმეტესობა, აი სტერეოტიპი ქართული, რასაც თანამედროვე ბოლო 20 წლის ქართული ნაციონალიზმი ემყარება, შეიქმნა სტალინის ეპოქაში. სტალინის ეპოქაში აღმოვაჩინეთ, რომ არსებობს და ქებაი და დიდება ეკათ ქართულისა ენისა, რომ ქართლად ფრიადი ქვეყანაი აღირაცხების. ამის გააზრება და რაღაცა დოგმებად, რომ დიკოპსიედგან დარუბანდამდე და უძველესი და მთელი პრე ესეთი ევრაზიული ცივილიზაცია და უძველესი ცივილიზაცია, ეს ყველაფერი არის სტალინის ეპოქაში შექმნილი სტერეოტიპები, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაშინ ეს იყო რაღაცა გარკვეული კომპენსაცია ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო, ყავს თუმცა ქართველი ბელადი, რომელიც ყველა ერის ხალხის მამათაც არის შერაცხული და მამა ქართველია და შესაბამისად გარკვეულ წინ რა თქმა უნდა პრივილეგირებული ვიყავით, ან თუნდაც ამ სიმბოლურ დონეზე ვიყავით პრივილეგირებული. ამიტომ არ იყო შემთხვევითი, რომ 56 წლის 9 მარტს სტალინის კულტის გაუქმებამ საქართველოს ხო პრივილეგირებული ამ შემთხვევაში არ გულისხმობს ეროვნული გზნობები შეურაცხყოფა მიიღო და სტალინი გაიგივებული იყო ქართველ ერთთან და მის როგორც საუკეთესო და ყველაზე ცნობილ შვილთან. ეს იყო თავისთავადი ღირებულება, მაგრამ შესაბამისად მეორე მხრივ თუ შევხედავთ საბჭოთა ეპოქაში, აი ძალიან მარტივი სტატისტიკა რო ავიღოთ, ქართული ლიტერატურა, მეცნიერება, ხატრობა, ნებისმიერი დარგი რამდენი შეიქმნა საქართველოში ამ ეპოქაში. როგორ შეგვიძლია ეხა ავდგეთ და გადაუსვათ ხაზი და ვთქვათ, რომ საბჭოთა ეპოქა ეს იყო ნაგავი, ჩაგვრა, წამება და ასე შემდეგ რა. უფრო მეცაც ვიტყვი, 70-იან წლებში ეხა შევარდნაძის ცეკას დივნობის დროს საქართველოში შეიქმნა კულტურული ოაზისი, რომელიც მსგავსი საბჭოთა კავშირში არისო. საქართველოში იქმნებოდა სახელმწიფო ხელშეწყობით აი თავისუფლების გარკვეულ ჩარჩოებში თავისუფალი ხელოვნება, რომელიც მსგავსი დღეს ვეღარ ვეღარ. თუმცა არ გაგრძელდა მე ეს არ გაგრძელდა, იმიტომ რომ მე რაღაცა თუ გახსოვთ, აი ეროვნული მოძრაობა იწყება და ვის ვესხმით თავს, ვესხმით თავს იგივე რობერტ სტურუას შემოქმედებას, ფარაჯანოვის შემოქმედებას, ოთარიოსელიანის შემოქმედებას, ვაცხადებთ მათ რაღაცა ანტიეროვნულებად და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ფაქტობრივად დავიწყეთ იმის გრევა, იმ ტოტის მოჭრა, რომელსაც ვისხედით, რომელიც შეიძლება გამხდარიყო ჩვენი საფუძველი იმისა, რომ აი ამ ქვაზე აგვეშენებინა ახალი საქართველო. ჩვენ ეს უარყავით, ერთი ხელის მოსმით, ყველაფერი დავწევლეთ, შევაჩვენეთ და მე მივადექით ეს რაღაცა ეთნიკურად ქართველი, ეთნიკურად მართმადიდებელი და ასე შემდეგ, გენეტიკურად მაპატიეთ. ეს ყველაზე დიდი სიბნელე, რაც მაშინ გაჩნდა და ამით მოვახდინეთ ქართული კულტურის ეთნიკური წმენდა. ეს ფაქტია, იმიტომ რომ თუ მოვიცხადებ, რომ გენეტიკურად ქართველი არის და გენეტიკურად მართმადიდებელი ერთადერთი ქართველი, შესაბამისად ყველა ის ნაწილი, რომელიც საქართველოს და ქართულ კულტურას ემსახურებოდა და ქმნიდა, იგივე სერგო ფარაჯანოვი არა, რომელიც ეთნიკურად არ იყო ქართველი და გენეტიკურად ქართველი არა, ის ჩვენ მოვიცილეთ და გავაუცხოთ. ფარაჯანოვი რომ მოკვდა, ერთი ნეკროლოგი დაიბეჭდა გაზეთ ქართულ ფილმში. ყველა დანარჩენმა უარი თქვა რა. ასეთი უამრავი ფაქტი იყო. ფაქტობრივად ჩვენ დავიწყეთ ყველაფერი იმის ნგრევა, რასაც ქართული კულტურა წარმოადგენდა. ყოველგვარი გააზრების, თუნდაც გადაფასების და შეფასების გარეშე. ეს შეფასება და გადაფასება დღესაც ძალიან იშვიათად ხდება და თუ ეს არ შევძელით და არ გავბედეთ
და ამის ალტერნატივა რა არის იმელი შენობის დანგრევა რომელიც ასევე იუნესკოს კაცობრიობის მემკვიდრეობის სტატუსი ქონდა და ასე შემდეგ რა ძალიან დიდი მადლობა გიორგი ბევრი საკამათო თემაა ახლა ამ შემთხვევაში მაგრამ კარგია კამათი საინტერესოა კამათი იწვევს გონების განვითარებას და ზუსტად იმ ჩაკეტილის გახსნას ალბათ ასე რომ ყველას ვისაც გაინტერესებს გიორგისთან კამათი ახლა სტუდიაში ყველას ვერ მოგიწევთ მაგრამ შეგიძლიათ შეიძინოთ მისი წიგნი და იდეების დონეზე მაინც საკამათო დიდი მადლობა გიორგი მაინცლაძე იყო ჩვენი სტუმარი და ამის ბოლოს შეგახსენებს რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწეროთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე რომლებსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ შევხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს 10:00-ზე მეცხრეზე ნახვამდის.